ხო სიკვდილი არ მოსულა ჩვენთან. ჯერ ხო ჩვენი გარდაცვალების დრო არ მოსულა, მაგრამ ჩვენ მისი გემოები უკვე დიდი ხანია ვიცით. Და საქმე ის არო, ეს გემოები, რომლესაც ჩვენ ყოველდღიურად სიკვდილის გემო ქვია, მაგრამ ჩვენ მას დავარქვით სიხარული თითქოს და ბედნიერება, აი ეს ამაში არის გამოხატული. აი ნახეთ როგორ რაღაცა არის, ხო? შინაგანი ჩვენი გამოცდილება რას გვეუბნება, რომ ჩვენ ვიცით ცოდვის გემო. ოდესაც ჩვენ ჩვენი სინდისი გვამხელს უარასწორად ვიქცევთ. ოდესაც ჩვენ ვიღაცას ბოროტებას უკეთებთ. ოდესაც ჩვენ ვიღაცის უბედურებაზე საკუთარ ბედნიერებას ვაწყობთ. ჩვენ ოდესაც განშორება გვიპყრობს, ვიღაცა რო ჩვენგან შორს არის, ესეც ტკივილი მოდის ადამიანისთვის, ხო? მონატრება, ოდესაც ვინმე გენატრება, ოდესაც მწუხარება შეგიპყრობს ადამიანს შინაგანი, ოდესაც სასოწარკვეთილი ხარ ადამიანი, ოდესაც შფოთი შემოდის ადამიანში, ოდესაც ნერვიულობა შემოდის ადამიანში, დღევანდელი ეს გავრცელებული ნერვოზები, რომელიც ადამიანებს აქვს, ეს ყველაფერი არის სიკვდილის გემო. მომავალი სიკვდილის გემო არის. ადამიანმა უნდა იგრძნოს ეს, რომ ჩვენ უფრო მეტად და უმეტესად შემთხვევაში აი სიკვდილის მანიშნებლები არის ეს. ადამიანი, რომელიც ცოდვაში ცხოვრობს, ადამიანი, რომელიც განშორებას განიცდის, ადამიანი, რომელიც აი მონატრება კლავს და ისე იგი არის ეს სიტყვა, მონატრება მომკლა, ესეც სიკვდილის გემო არის. მწუხარება, როდესაც იპყრობს ადამიანს, როდესაც შფოთი, ნერვიულობა ესენ იპყრობს ადამიანს, აი მაშინ ყველაზე მეტად უნდა გძნობდესო სიკვდილთან არის ახლოს. აი ამით უნდა ხვდებოდესო, ეს უნდა ჩვენ გვაფხიზლებდეს და გვეუბნებოდესო ამის უკან, ამ ყველა ისე იგი თვისების უკან დღეს დგას სიკვდილი. ანუ ახალგაზრდა ადამიანსაც კი დღეს ოდესაც ელაპარაკებ, ჯერადრო სიკვდილია, ჯერადრო სამსჯავროზე წარდგომა არის. აი ეს ეკლესიის წევრებსაც, ახალგაზრდა ადამიანებსაც შეჩვევიათ ეს რაღაცა, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ აი ეს ყველა თვისება, ცოდვის გემო, განშორება, მონატრება, მწუხარება, რაც ჩამოთვალეთ, ეს ყველა ადამიანს გააჩნია. სულ ყველა ადამიანს. ამიტომ ამის უკან, ამ თვისებების უკან დგას სიკვდილი. სიკვდილის სუნი და სიკვდილის გემო არის მოკლედ ამის. ახლა ამას ყველანი ზოგი ნაკლებად გძნობთ, ზოგი მეტად გძნობს ადამიანი. თუ ადამიანი სულით ცოცხლდება, მაშინ ხვდება, რომ ამას მძაფრად განიცდის უკვე. სული როდესაც ცოცხლდება, ის სიკვდილის საწინააღმდეგოდ მიდის. ამიტომ ამ სიკვდილთან ჭიდილს იწყებს ის და ამიტომ ადამიანი უფრო მეტად გრძნობს ამას. მეტად ყურადღებიანი ხდება, მეტად იწყებს გამოსწორებას საკუთარი ცხოვრებისა, მაგრამ ის, ვინც ვერ განის, არიან, რომლებიც ვერ განისთიან, ისინი არიან უყურადღებო ადამიანები. ადამიანები, რომლებიც საერთოდ ყურადღებას არ აქცევენ ამას, ამიტომ ასეთ ადამიანებზე შეიძლება ითქვას, რომ აქვე უკვე სიკვდილი ეუფლება და აქვე უკვე მათ ცხოვრებაში არის მოკლედ სიკვდილი შემოსული. ჩვენ აი აქედან გამომდინარე, თუ დაუკვირდებით, მოდი გავაანალიზოთ აბა ჩვენი ცხოვრება. ყველა თქვენთაგანმა, ვინც ახლა აი ისე იგი ტაძარში ხართ, მიცვალებულზე ვილოცეთ, ის ვინც ისმენს აი ამას, აბა ამ წუთას ჩაფიქრდით საკუთარ თავში და გამომდინარე იქიდან, რაც ზემოთ ჩამოთვალე, სად უფრო ცხოვრობ ჩვენ? ჩვენ სიცოცხლეს უფრო მეტად განვიცდით შინაგანად, თუ აი ამ სიკვდილს უფრო მეტად განვიცდით? გადახედეთ საკუთარ ცხოვრებას, რა უფრო მეტი არის თქვენს ცხოვრებაში? უფრო მეტი წუხილია, უფრო მეტი ნერვიულობა, უფრო მეტი შფოთია, უფრო მეტი ისე იგი მონატრება, განშორება, ანუ უფრო მეტი ტკივილია თუ უფრო მეტი სიხარული არის? და მიხვდებით თქვენ ყველანი ამას, აი შეაფასეთ საკუთარი ცხოვრება და მიხვდებით, რომ ჩვენ ყოველდღიურად სიკვდილში უფრო მეტ დროს ვატარებთ ვიდრე სიცოცხლეში. სიკვდილი უფრო მეფობს ჩვენ ცხოვრებაზე ვიდრე ჩვენი სიცოცხლე. ამიტომ თუ კი ჩვენ ამას გავაანალიზებთ და თუ კი ჩვენ ამას მიხვდებით, რომ აი ეს ყოველდღიურობა უკვე სიკვდილის სუნს ატარებს და ჩვენ ეს გვახსენებს, ჩვენ ამან აუცილებლად უნდა მოკლედ გამოგვაფხიზლოს და ისე იგი უნდა გონებაზე მოიყვანოს ადამიანს.